დამშვიდი ნიკოლ, ეს მხოლოდ ჩემი ფანტაზია და პარანოიაა. რა არის ეს? ვინ არის აქ? ო, არა, თვალის ლაინერი გავაფუჭე. 2 საათია მაკიაჟს ვიკეთებდი. ახლა ყველაფერი თავიდან უნდა გავიკეთო. ყურებს ავახევ, ვინც ეს გააკეთა. მე დავფქვავ მას მყნივად. აა! ეს შენ გააკეთე? არა, შენ გააკეთე? მოიცადე და რა მოხდა? ვიღაცამ მე სპირში ჩამიდო როცა მეძინა, მაგრამ როცა გავიღვიზე ის გაქრა როგორც ჩემი ყოფილი. ვიღაცამ მაკიაჟი გამიფუჭა, აი შეხედე. არის ერთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ამის გაკეთება. ბოგდან! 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 იქ შეამოწმე. ბოგდან! არსად არ არის. ვფიქრობ, შეიძლება ვიცოდე სად არის. მოდი ვნახოთ. ვაუ, ეს რა მაგრად გაგვპრენკეს დღეს. ხო, ეს მართლაც მაგარი იყო, შოკში ვარ. ის მართლაც საუკეთესოა ასეთ ფრენკებში. ის ნამდვილი პროფესიონალია. მან კვალი არსად არ დატოვა..